I did რას ნიშნავს? მე გავაკეთე. Okay, და I have done? მე გავაკეთე. და აბა რა განსხვავებაა მათ შორის? I did არის რომ რაღაც მოხდა წარსულში და დამთავრდა. ხოლო I have done არის რომ მოქმედება გაკეთდა წარსულში, მაგრამ შედეგი გვაქვს სახეზე. აი მაგალითად ახლახან რომ დავასრულე რაღაც და ძალიან გახარებული და აჟიტირებული ვარ. I have done it. შეგიძლია თქვა. ახლა მოდი ორი მაგალითი განვიხილოთ. ასეთ რაღაცას როგორ მეტყვი? გუშინ დავალება შევასრულე. I did my homework yesterday. Okay, good. წარმოიდგინე რომ დავალება ახლახან დაასრულე და ძალიან გიხარია. ამას როგორ მეტყვი? I have done my homework. Okay, good. კარგი, ასეთ წინადადებას როგორ მეტყვი? 5 წლის წინ დავასრულე ამ წიგნის კითხვა. I finished the book 5 years ago. მშვენიერი. კარგი, წარმოიდგინე რომ ახლახან დაასრულე წიგნის კითხვა და ძალიან გიხარია. ამას როგორ მეტყვი? I have finished the book. მშვენიერი. Good job.